დაემგზავრე ტექნოლოგიებს. ეს ახალი ტექნობასის იდეა, რომელიც მთელ საქართველოში მოგზაურობს. ტექნობასი ბრენდირებული ავტობუსია, რომელსაც სტარტაპერები ქირაობენ იმისთვის, რომ რეგიონებში იარონ და ინტერაქტიური პრეზენტაციებისა და თამაშების გზით სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების მიმართ ინტერესი გაუჩინონ. პროექტის ავტორი სტარტაპ კომპანია ლინგვინგია, რომელმაც იდეა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს დახმარებით განახორციელა. ტექნობას ინოვაციების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ავთანდილ კასრაძეც დაემგზავრა. ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ერთ-ერთ მთავარ ამოცანას წარმოადგენს ქვეყანაში ინოვაციებისა და ტექნოლოგიების თემის პოპულარიზაცია, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდის დაინტერესება ამ ერთიან ეკოსისტემაში მონაწილეობის მისაღებად. სწორედ აღნიშნულს წარმოადგენს ტექნოლოგიების ავტობუსი, რომელიც მოივლის მთელ საქართველოს, ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში ჩავა, შეხვდება სკოლის მოსწავლეებს, რათა მოხდეს მათთვის გაცნობა იმ ახალი შესაძლებლობების, რომელსაც ტექნოლოგიურმა განვითარება მოუტანა თითოეულ ქართველს. ციფრულ სამყაროში ცხოვრობთ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაციული ტექნოლოგიების გავრცელება და რეგიონებში რო ქონდეთ ბავშვებს ცდომა ამაზე ყველაფერზე, ჩვენ უზიარებთ მათ ჩვენ გამოცდილებას და ცოდნას. გამოხმაურება ძალიან კარგია და ბავშვები ძალიან კარგად რეაგირებენ. ტექნობასმა მოიარა ქუთაისის, სამტრედიის, წყალტუბოს, თერჯოლის, ზესტაფონისა და კახეთის სკოლები. პროექტის ორგანიზატორებმა ტექნოლოგიური სიახლეები და ინოვაციური ხედვები უკვე 2000-ზე მეტ მოსწავლეს გაუზიარეს. სამწუხაროდ ცოდნა ინოვაციებს და ტექნოლოგიებს შესახებ კონცენტრირებულია დედაქალაქში და რეგიონებში ეს ცოდნა არ არის მაღალ დონეზე. შესაბამისად პროექტის აზრიც ეს არის, რომ ეს ცოდნა ინოვაციებს და ტექნოლოგიებს შესახებ მივაწოდოთ რეგიონებში მცხოვრებ ბავშვებს, რომ მათ აიმაღლონ თავისი ცოდნა და კვალიფიკაცია ამ მიმართულებით, რაც მისცემს მათ მომავალში წარმატების შესაძლებლობას, როგორც პროფესიულად, ასევე ბიზნესის კუთხით. სამომავლოდ პროექტის ორგანიზატორები რეისების დამატებასა და ლოკაციების გაფართოებასაც გეგმავენ.